China გასაკვირთა სამინისტროს სახელმწიფო უსაფრთხოების სააგენტოს მიერ ჩატარებული კომპლექსური ღონისძიების შედეგად სამეგრელოში აღმოჩენილია ყოფილი ხელისუფლების China გასაკვირთა სამინისტროს მაღალი თანამდებობების პირების უშუალო ორგანიზებითა და ხელმძღვანელობით მიწისქვეშ შენიღბულად მოწყობილი სპეციალური კამუფლაჟით დაფარული სამალავები, რომლებშიც ნაპოვნია ფართომასშტაბიანი საბრძოლო ოპერაციების, მათ შორის დივერსიული საქმიანობის წარმოებისათვის გათვალისწინებული დიდი ოდენობით ფეთქებადი ნივთიერებები და ასაფეთქებელი მოწყობილობები, ხელკუმბარები, ავტომატური და სხვა ცეცხლსასროლი იარაღი, კავშირგაბმულობის საშუალებები, სამხედრო ამუნიცია, აგრეთვე დიდი ოდენობით ნარკოტიკული და ძლიერ მოქმედი ფსიქოტროპული ნივთიერებები, კერძოდ ჰეროინი, კოკაინი, ოპიუმი, სუბუტექსი და სხვა. Ჩხრეკისას ამოღებულია წინა ხელისუფლებისადმი ოპოზიციურად განწყობილი იმპირების ფოტოსურათებისა და პირადი მონაცემების შემცველი არქივი, რომელთა დაპატიმრებაც იგეგმებოდა სხვადასხვა გაყალბებული და ფალსიფიცირებული ბრალდებებით 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გამარჯვების შემთხვევაში. ნიშანდობლივია, რომ ცალკეული დოკუმენტები შედგენილია ხელით, რაც ქმნის მნიშვნელოვან მტკიცებულებათა ბაზას დამნაშავე პირების სწრაფად იდენტიფიკაციისა და დაკავებისათვის. Garda amisa samalaoebshi nanakhi ikna samartaldamtsavi organoebis tsarumadgenlebis mier adamianebis sastiki tsamebis madze seksualuri zaladobis ganxortsielebis tsemis damamtsirebeli da sheuratsqopeli mobkrobis amsakhveli araerti videopiri romota shestavlisatvis amjamat mimdinareobs intensiuri operativul samzebro ghonizdiebebi. Am etapze დადასტურებულად შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ ზემოაღნიშნული სამალავების მიკვლევისა და დროული განეიტრალების შედეგად თავიდან იქნა აცილებული სახელმწიფო და საზოგადოებრივი უსაფრთხოების წინააღმდეგ მიმართული განსაკუთრებით მძიმე და საშიში დანაშაულები, რომელთა შესახებაც დამატებით ინფორმაცია საზოგადოებას გამოძიების მიმდინარეობის პარალელურად მივაწვდით.